ზურაბ, პრობლემა მხოლოდ გეგეშიძეში იყო თუ იყო კიდევ სხვა გარემოებები, რის გამოც თქვენ მოგიხდათ წასვლა? პრობლემა ზურაბ გეგეშიძეში არა, პრობლემა ცნობიერებაშია, რომელიც საქართველოსში აღარ ძალიან გავრცელებული, თუ რა ვიცი, როგორ თქვა, არ ვიცი, ქართველების ცნობიერებაში და რაღაც რაზგულისხმობთ? რაზგულისხმობ და რაღაც თუ არასწორად უყურებენ რაღაცებს ადამიანებს. თქვენ საუბრობდით ჭიდაობის ფედერაციაში არსებულ კორუფციაზე, ქონდა ამას გადამწყვეტი მნიშვნელობა? აი რა საფრთხეები, რა წინაღობები შეგხვდათ თქვენ, გარდა იმისა, რასაც შევხედავთ ამ სისხლიან კადრებს, რაც ძალიან ცუდი სანახავი იყო? კორუფციაზე ჩემს გვერდში მდგომი ადამიანები საუბრობენ, რაც იყო ფედერაციაში. მე საუბრობდი იმაზე, რომ არ იყო ჯანსაღი კონკურენცია და არმაძლებდნენ საშუალებას, რომ ჩემი საქმე მეკეთებინა. გასაგებია, თუმცა ამ სირთულების მიუხედავად თქვენ გააგრძელეთ თქვენი საქმიანობა, მიუხედავად იმისა, რომ სერბეთის დროშით ასპარეზობთ, თქვენ ქართველი გულშემატკივარი ისევ ყავთ და რამდენად გრძნობთ ამას? შეიძლება სერბეთში ბოლო პერიოდში გახდა პოპულარული ჭიდაობა და თქვენ ხართ ყველაზე გამორჩეული სახე სერბეთისთვის. გვითხარით სერბი გულშემატკივრების და ქართველი გულშემატკივრების ემოციები თქვენთან დაკავშირებით. კი, ქართველი გულშემატკივრების ემოციები ძალიან დადებითია, მაგრამ უარყოფითიც არის რაღაც ჩემი სოციალური ცხოვრებაში, ეს აქტიურად გამოჩენის რაღაც მე წერენ ზოგი, რომ რაღაც შენ საქმეს მიხედე და რაღაც ისულელებს და რა ბევრს უხარია და ვერმა დაანგარეთ მომილოს და მადლობა ამისთვის. რა შეეხება სერბეთს, სერბები ძალიან გახარებულები არიან და დაფასებენ, დაფასებულები.